17-ზე. David Maglaperidze-სთან ერთად. Radio Imedis stilis eterchia Mikhail Tsagarelis astrologiuri prognozi. Телом фидовиса საქართველოს კлау მოგესალმებით თქვენ უსმენთ და უყურებთ რადიო იმედს პლატფორმებზე იმედჩი მაი ვიდეოჯი მაგთის IP ტელევიზიით 53 არხზე და რადიო იმედის Facebook გვერდზე ორშაბათი ტრადიციულად ჩვენი შეხვედრების ადგილია და საუბრობთ კვირის ასტროლოგიურ პროგნოზზე მიხეილ ცაგარელთან ერთად ამ კვირაში ცარგღალატობთ და ტრადიციულად შემოგთავაზებთ ამ ექსკურს 12-ვე ნიშნისთვის, ასე რომ იყავით ყურადღებით, მიიღეთ ეს ინფორმაცია და გამოიყენეთ ის დანიშნულების. ამერ მოგესალმებით იოლი. მოგესალმებით. ოპერალის სკოლისა, ბედნიერი დილა, ბედნიერი კვირა, მინდა გისურვო და ყოველივე კარგი. განწყობა რაც თავარია, რაც შეიძლება მეტად დადებითი. ეხლა რა ტენდენციები გვაქვს ამ კვირის განმავლობაში? მოდით ორ ნაწილად გავყოთ ეს კვირა, 15 რიცხვამდე, 15 რიცხვის შემდგომ. 15 რიცხვამდე დედამიწა შედარებით ნეგატიურ ენერგოველშია, ამიტომ დაძაბულობა არის მეთომეთ ეს იმედი აგუშინდელი დღე. ანუ ახალ მთვარეობა მეტნაკლებად ნორმალურად სტაბილურად გაიარეთ. კი, არა ტყუპებს უჭირდათ. ხო, იყოს ეს მოვლენა. სასწაული იყო. აჰა. მთელი დღე რას ვუძლებდი მე პირადად, არ ვიცი. მე შვილი თევზი მყავს და ისეთ ჰარმონიაში ვიყავ, ბატონო. თქვა რომ ხო, ორი კატეგორია, ხო, ამაზე შე ალტრაც კონდა არ თხოვ საუბარი, რომ არ ნიშნავს ახალი მთვარე, ან სავსე მთვარე, რომ მაინდა მაინც ცუდი უნდა იყოს, არა. იმიტომ რომ არის კატეგორია, ხა მაგათაც მე გუშინ მაგათ ნახე რომ ზოგიერთ პროდიუსერს თავით გიოდა. მაგრამ ზოგიერთი გადასარევ განწყობაზე იყო. ხო, ანუ ეს არის ინდივიდუალური. ზოგიერთის შეიძლება ახალი მთვარე ძალიან კარგიც იყოს. მაგათ ახალი საინტერესო პროექტი და ბოდოს რაღაც საინტერესო ადამიანები გაიცნოს, რაღაცა საწყისი ეტაპი გახდეს შემდგომ აღმავლობისა. ხო, ან ძალიან კარგი დრო გაატაროს მისთვის სასიონ ადამიანებში, მაგრამ ზოგიერთი გადავარდეს ლოთობაში, ზოგიერთი გადავარდეს ბოღმაში, წყენაში, ეს უკვე ინდივიდუალური მომენტებია, მაგრამ რადგან ეს უარყოფითი ელემენტებიც მომატებულია ძალიან და ეს სატანური დღეები ეგრეთ წოდებული, ხო? ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვაფრთხილებთ, ვინც გაფრთხილებულია, შეარაღებული, ეს პრინციპი გვაქვს, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ აუცილებლად ცუდი უნდა იყოს ყველასთვის, არა, პირიქით, შეიძლება ძალიან კარგიც იყოს, მაგრამ რადგან ცუდი მომატებული, ამიტომ ვაფრთხილებ. და ხა შლეიფი მოყვება მას, აი სადღაც თან დედამიწის უარყოფითი ენერგოველი, სადღაც 15 რიცხვამდე. მაინც ვიყოთ ყველანი ცოტა ფრთხილად, იმიტომ წყალქვეშა დინებები აქ გვექნება, ხელი შემშველი ფაქტორები, მაგრამ მეორე ნახევარი გაცილებით უკეთესია. 15-ის მერ დედამიწა პოზიტიურ ენერგოველშია 25-ამდე. იგი იქნება ალბათ მარტის თვეში საუკეთესო, ასე ვთქვათ, მდგომარეობაში, ამიტომ პოზიტიური იქნება ძალიან 25-ამდე. 25-ში ეს უკვე ცალკე თემა, როცა ჩვენ მთვარის დაბნელებას მივადგებით. იმას მე ვისაუბრებ. და ახლა მოდით აღვნიშნოთ, რომ მთლიანობაში ამიტომ დავყოთ ორ ნაწილად და პირველ ნახევარზე ცოტა ყურადღებით ფრთხილად გავიაროთ, მეორე ნახევარში უფრო შეგვიძლია ავთოთ აქტიურად ვიმოქმედოთ და უფრო დინამიურად და წარმატებულებით ვიყოთ. თუმცა ყველას აქვს თავისი პლუსი მინუსი. ეხლა სანამ ამ ზოდიაქოს ნიშნებზე გადავიდოდით იქამდე, მოდი აღვნიშნოთ ოთხი გეომაგნიტური დღე. ეს არის ესეგი სამშაბათი, ოთხშაბათი, შაბათი, კვირა. აქ თუ რაიმე დისკომფორტი იგზანით, ნამდვილად ახლა, ნუ ესეთი პერიოდი ავიტამინოზი ამიხსენებათ, ხო, ცვალებადი, ამინდი, ამაში თან სისხლის ძალიან დიდი ცვლილებები ახლა ორგანიზმში, ფიზიოლოგიაც კი იცვლება ადამიანის ორგანიზმში, ამიტომ გაზაფხული ყოველთვის გარკვეულწილად რთულებთან არის დაკავშირებული, შიდა ტრანსფორმაციასთან ადამიანში, ამიტომ თუ რაღაც ამდაგვარი დისკომფორტი იგზანით, დავშა თავის კივილები უგონებობა და შემო, პირველ რიგში წნევას მეექცეთ ყურება და მეორე წრევის პროფილაქტიკა, წამლები, დასვენები და შემო. ამ ღებში პერიოდში. ეხლა რა შეიძლება კიდევ ერთნიშნულოვან მოვლენას, ეს არის პლანეტა ვენერა. ზეგვარულის ხელოვნების ამაზის მართველი პლანეტა სხვალ სამშაბათს გადაინაცვლებს 6 აპრილამდე მისთვის ერთ-ერთ სასკვარულო ნიშანში, ანუ თევზებში. ძალიან უყვარს ვენერას ყოფნა თევზებში, სასტორში და კურში. ეს მისი სამი განსაკუთრებულად კარგი ეგზალტაციის მოდი, ეს ვთქვათ, ადგილია, სადაც ის ყველს კარგად ავლენს თავის შესაძლებლობებს. ამიტომაც საუხესო დროა სიყვარულისათვის. ხვალიდან ემოციურობა, მგზნობიარობა, სიფაქიზე, რომანტიზმი, სენტიმენტალურობა, ეს ყველაფერი გაძლიერდება. ინტუიცია ასევე იქნება არნახულად მაღალი. ეს არის პერიოდის ძალიან კარგი სასტუმროების ბიზნესისათვის. პლუს საქველმოქმედონების მე რეაქციების ტენდენცია გაძლიერდება და რას უკლე ინტერესი ეზოთერულ ასტროლოგიური რელიგიური მოვლენებისადმი, რა ერთიორად გაიზრდება ადამიანებში. პლუს ამას მოდით ისიც აღვნიშნოთ, რომ
Venera, ასევე თევზებში ითხოვს კიდევ ურადღებას, რატო, იმიტომ რომ მას აქვს თავისი დადებითი მხარე, მაგრამ არის ზოგჯერ უარყოფითი. ეს მაინც ეკვარყლის მაინდა. და ამიტომ შეიძლება მან მიიზიდოს ზოგიერთი ალკოჰოლის სასმელებისადმი, ზოგიერთი ნარკოტიკული ნაერთებისადმი თევზები, ზოდიაქო მართავს ამ ზონას, ხო? ამიტომ ამის მიმართ ვიღოთ ცოტა ყურადღებით ფრთხილად. ფსიქოტროპული პრეპარატებით აქ ძალიან უგაერთობით აი ამის ტენდენციას მატულობს. ეს არ ნიშნავს აუცილებელია, არა. Magram tendenția are curatgăbit cu tot, da, kido. Ese ge 6 aprilie am soft. Ara, soft. Zomierat. Zomierat. Ai să ori story pasuhi, ki soft. Zomierat, ara gadametebulat. Imitor ak emocioroba matulobs ese ge, da to da, kedan emocionia da gze sheleba katsma imdo intalozo ver mikhtes, ro gadaameta da mere. Antrenamentul gada vardes ala kontroli unda gauzi. Kho, kho, ameton magram pirikit sma zan kargi tsari ak on zomieri, kargi normaluri, imitor სითხეა, ტყლისტიქია, ხო? ამიტომ ეს მიზიდულობა იქნება, მაგრამ თავარი არ გადავა მეტოდ. თორემ ეს უკვე სხვა რამეში გადავა. Და კიდევ ტყუილების ალბათობაც მოიმოდებს. მათ შორის პირადულ ურთიერთობებშიც, ამიტომ ვიღოთ ცოტა ყურადღებით. არ დაუშვათ არანაირი მანდიაკაურა ცუდი აზრები. Აპირიქით ოპტიმიზმი, დადებითი განწყობა, ენთუზიაზმი წამოწიო წინა პლანზე. Ერთ სიტყვით, სიყვარულთვის ძალიან კარგი პერიოდია, ხომ ყველას, თქვენ იცით, რომ ყველა კარგში არის თავი ცუდი. Ალბათ ჩვენ ცუც შემიძლია საერთოდ არ გავამახვილო ამაზე ყურადღება, მაგრამ მაინც უნდა თქვათ, რომ თქვენ იყოთ გაფრთხილებული შეარაღებული. Რა შეიძლება ნეგატიური, რომ ამას გვერდია უაროთ, ვაკონტროლოთ, რატო, იმიტომ რომ შეად ვატყობ, როცა ადამიანს ამაზე უბნები, უნდა მას თუ არ უნდა ქვეცნობიერ შეისრჩება. Და ძალიან ბევრი გადაურჩენია. Აი კრიტიკულ სიტუაციაში ქვეცნობიერ და უცების აზრი ამოტივტივდება, გაახსენდება და მერე უცებ, რომ თქვენ ამოხრუჭობს. Da, am hrăgut și ales a gudar tau. Am dat un stil of trois, uar copitis cu at am cutrit, am textit, dar așa și ne bis cutrit, rogot zogers gone. Leanu beș cargi, au dat o trimă ore, piradi urte, tu mai bis tu și să-ți ești perioadă, eu am carcolt ca și ne bis să-ți mai obțin curzeba. E hrăna ce e bă, o țalcă, o niște nevsta, raga tendenție, bian. Leanu beș modest cu at cu ira cargi, ubrot, piruel na hivare, tot au provare și am mai ore o catasi. Eram Leanu beș, nu dau, arari cudi. Vistuis are ყველაზე ესეთ ცოტა რთული ეს პერიოდი ასკულა ვერძისთვის. Პირველი ნახევარი 15-ამდე ვერძე ბუ ცოტა ხანი დაგჭირდა, ამდენი ხანი ითვინეთ, ეხა ცოტა მოითვინეთ. ენერგოტონუსი მაინც თქვენი დაბალია. 15-ის მერე იგზნობთ რომ ნელ-ნელა ენერგოტონუსი იმუნიტეტი მაღლდება, რომ ზე ნელ-ნელა უახლოვდება თქვენ ზოდიაქოს ნიშანს ვერც, თქვენი განწყობას ნელ-ნელა უჯობესდება, ონეს კი მათ 15-ის მერე. იქამდე რადგან ტონუსი დაბალია, იმუნიტეტი დაბალია, არ გაცივდეთ, არ გადაიღალოთ, ემოციურად არ იყოთ გაღიზიანებული, თვალი არ აიღოთ, ენერგო დაბინძურების საფრთხე, თვალის აღების საფრთხე, რაც უნდა ზოგიერთ ცეცინებოდეს ამაზე, მაგრამ ეს არის და ვერ გავექცევით. მოდი ასე ვთქვათ, იმის მე რაც ადამიანი არსებობს, ესეც არსებობს, რაც არ უნდა პარადოქსულად ჟღერდეს, მაგრამ იღავით ყურადღებით, როცა ენერგო ტონუსი დაბალია. ნახშირი უნდა წაისვან. Nu, ეხლა nu, ხელები, ფეხები, ჯვარადი რეფორმა მიეცით, მადა დაცული ხარ, თუკა დაცომილის ეგრევე. ამიტომ არის რაღაც წესები, ხო? აღარ მომბ ლოცვის, თქვათ, სტრუქტურაზე, ეს კიდე ცალკეა. Და აქედან გამომდინარე, ესე იგი, დაბინძურების საფრთხე ვერც აქვს ყველაზე მაღალი. ამიტომ ვიღოს ყურადღებით, იმიტომ ტონუსი დაბალია. აი იმუნიტეტი როცა დაბალია, ყველა ნიშანს მე ხა ძალიან არ ამახვილებ ამ ყურადღებას, მაგრამ როცა ვეუბნები, რომ პრობლემური პერიოდია, იგი უილისკება უამრავი რამ. Ფინანსური კუთხით, ჯანმრთელობის კუთხით, პირადულის კუთხით, ენერგოდაბინძურების კუთხითაც კი. პროტამოზე ხა ხშია დავსაუბრო. 15 რიცხვის მერე გაცილებით უკეთეს პერიოდი დაიწყება ამ ნიშანს, მაგრამ 15-ამდე ყურადღებით, იმიტომ რომ ვერც დასურვილები და გარემოება მისირგული აბსოლუტურად ეწინააღმდეგება ერთმანეთს. ამიტომ ერთი მეორეს და უნდა იყოს შეხამებული, რომ ამას მერე არ მოყვეს კონფლიქტები და თან ფარული მტრეები, ჯორები, ინტრიგები, ხა ყველაზე მეტად აგორებულია ვერძის საწინააღმდეგოდ. ამიტომაც აკონტროლოთ რა ხდება ზურგს უკან და არაფერი არის სარისკო მნიშვნელოვანი ახალი ახლა ვერც მარ დაიწყოს. Აქ ჯობია ყოველდღიური საქმეებით შემოიპარლეთ, ცოტა მშვიდად გავიაროთ ეს კვირა და უკვე შემდეგ კვირიდან ნელ-ნელა იგზნობთ, რომ უახლოვდება მზე თქვენ ზოდიაქოს ნიშანს და გამოცოცხლებით.
კუროს რაც შეეხება, კუროს ენერგოტონუსი ახლა საკმაოდ მაღალია. ჯამთელობას იგი არ უჩივის, იმუნიტეტი მაღალია, ფსიქოემოციურად მეტნაკლებად სტაბილურია, მაგრამ გვაქვს პატარა პრობლემა 15 რიცხვამდე რა, ის რაც მას ნაკლებად ახასიათებს, მაგრამ ახლა ეს ტენდენცია არის. ზედმეტი ემოციურობა, რომელიც იმპულსურობაში შეიძლება გადავიდეს. ამიტომ არ იჩქაროს, ზედმეტი იმპულსები არ გამოავლინოს ამ ნიშანმა, მაშინ შესთუმეს დაუშვებს. Da, o prometit, eseti zedmeti emoțiuroba transportan, șelba traumul aurul tenet se vida sudes. Amitom, curos tchutmet am de urat greba, sacestan, zedmeti emoția simpulsuroba sakmeșit, da urtiatul bevșit, aragut. Mașin cu ira e kneba sakmot kargi. Da me ore nahi ore ho kida uprogetes. Magram tlianu bași cu ira kargi. Helsuckovs mačuies internetan aktor urtiatul bevșit, Helsuckovs megovrul contact evșelba, ahali sakme da ecot, ahali reformatorul iragat, sulis cu etabit agiv sod, da si ahle bisad mitrekeleba, șelba ragat sa intereso, ahali nastum bobistina șeci da gagenu tam, acolo permanentul, kargi perspective biaris. Ugund, pirul nahi ore șit, sotas, siptele, impulsurobis kutrit. Ехаრ აჩერება ტყუპებს, ტყუპებს გარკვეული აქ შეგრძნება რო ავიწროებენ. Და ეს მომენტი მართლა იქნება, გინ ცალში, გინ სამსაყურში, კოლეგების ხრიდან, ხელმძღვანელობის ხრიდან. Ანუ ცოტა თავისუფლებას ართმევენ. Ისე თავისუფლად როგორც მას უნდა ვერ იმუშავებს აქ. Ვერ იმოქმედებს და ეს იწვევს გაღიზიანებას, ხასიათსვალებადობას. Ეს იწვევს არათანმიმდევრულ მოქმედებას მასში, რამაც შეიძლება დაძაბოს მისი ურთიერთობა ერთგულიყო ადამიანებთან. Ამიტომ ცოტაც მოითვინე, ჩემო კარგებო, დაახლოებით 15-მდე. 15-ის მერე ეს გარკვეული მარწუხები და ეს მარწუხების შემთხვევითი არ არის. Სამყარო გვიწყობს დრო და დრო ხშირად ესეთ გამოცდებს. Აი ახლა არის მარწუხი, რისთვის? Აბა ინტერესებს სამყაროს მოთმინება, თავდაჭერა, წინდახედულობა გეკნება ცოტანა და მაშინ ადვილად მოიხსნება ეს. Თუ არა, მაშინ ის მეტად მოგეჭირებათ. 15 რიცხვის მერე თავისთავად ეს უკვე მოიხსნება, მაგრამ შემდგომი თქვენი წარმატება, წარმატებულობა ბევრად იქნება დამოკიდებული აი ამ პერიოდს. Მარწუხების პერიოდი როგორ გაიარა? შეცდომები თუ შეუცდომლად? თუ შეცდომებით, მაშინ შემდეგი პერიოდი ნაკლებ წარმატებული იქნება და პირიქით. Ამიტომ 15-ის მერე რას უკვე შესაძლებლობები უფრო იქნება მეტი სასიკეთო, მათ შორის კარიერული კუთხითაც რომ არ გაიფუჭოთ კარიერული წინსვლა. ეხლა 15-ამდე არი გამათოთ და არ შეხვიდეთ კონფრონტაციაში ხელმძღვანელ პირებთან და კოლეგებთან მიმართებაში. Რაც შეეხება კერჩხებს, ნუ ერთ-ერთი ფავორიტი არის ყველა ამ პერიოდისა, ძალიან აქტიური, ენერგიულია, ქარიზმატულია, ინტუიციურია, შემოქმედია, ძალიან კარგი მონაცემები აქვს, მათ შორის მგზავრობა, მოგზაურობის კუთხით, უცხოელებთან აქტიური კონტაქტები, პარტნიორული თანამშრომლობა უცხოელებთან, ყველაფერი იქნება ძალიან ეფექტური. ამიტომ მე მაგალითად ახლა გავუშვებდი ამ ნიშანს უცხოეთში. ნამდვილად გავუშვებდი, იმიტომ რომ კარგი პერსპექტივები აქვს. თვითონ რო არ ცეთ პერსპექტივებს, შეიძლება წავიდეს, სტაბილიზებას მიიღოს, სიამოვნებას მიიღოს, საინტერესო პარტნიორები გაიცნოს და ერთობლივი თანამშრომლობით ჩამოვიდეს უკან, რაც ფინანსურად ერთიორად გააზლიერებს მის პერსპექტივებს. თან სიამოვნა, თან საქმეც გააკეთა, ხო? Კარგია, მაგრამ პირველ ნახევარში მაინც ცოტა მეტი სიფრთხილე. Rato, იმიტომ რომ აქ ცოტა ფარული მტრები, ჭორები მისაწინააღმდეგოდ მომატებული, ამიტომ აკონტროლოს რა ხდება ზურს უკან და ზედმეტს ნელაპარაკებს მაშინ. Კვირა იქნება მთლიანობაში საკმაოდ კარგი. ეხლა ლომს რაც შეეხება, მთავარი საკითხები ლომისთვის ამ პერიოდში უკავშირდება კარიერას. კარიერული განვითარება, კარიერული წინსვლა. ამიტომ ლომი ეძებს გზებს. Როგორ გამვითარდეს კარიერულად? ამიტომ შეიძლება დაიწყოს ახალი საქმე, შეიძლება ახალი სამსახურიც კი იპოვოს, ანუ ცდილობს რომ მაქსიმალურად განვითარდეს, რა თქმა ეს თელობა შეიძლება კარგათაც დაგვერგვინდეს. მეტუმანდას მეორე ნახევრისთვის კვირისა, როდესაც შეიძლება მართლაც რაღაც ახალი ძალიან კარგი პერსპექტივა იპოვოს, მაგრამ აი ზუსტად ეს მოვლენა გააღიზიანებს ზოგიერთ პარტნიორს მისერგლი. Рама შეიძლება ძალიან დაძაბოს მისი ურთიერთობები პარტნიორებთან, რაც შეიძლება საბოლოოდ ამ ურთიერთობების გაწყვეტითაც კი დასრულდეს. ამიტომ აქ ნებები იქნება ძალიან ასეთი მაღალი დონის. Და ეს პირველ ნახევარში განსაზღვრით ამ კვირის. ამიტომ თავარი არის რა, ლომბა, ტაქტიკურად სწორად იმოქმედოს. Და ეს ყველაფერი თუ ჩუმად იქნება გაკეთებული ზედმეტი ხმაურის გარეშე იქნება უკეთესი. არ გამოიწვევს მაშინ ეს კონფრონტაციას. Იმიტომ რომ მე მეორე ფაქ პარტნიორული დაძაბულობაც არ არის მისთვის სასურველი. 15 რიცხვის მერე გაცილებით მეტი შანსები ექნება ყოველხრივ და ზედმეტი კონფრონტაციის გარეშე შეუძლია ახალი კარიერული განვითარების წინაშე კი დადგეს ეს ნიშანი. Და ენერგოტონუსის ემატება 15 რიცხვის მერე. Რაც შეეხება ქალწულს, ქალწული ძალიან აქტიური ენერგიული.
ინიციატივიანი, შომისუნარიანი, წარმატებულია, ნებისყოფიანია, ძალიან პრაგმატული, ანუ იდეების რეალიზაციის კუთხით, შემოქმედებითი მუშაობის კუთხით, პარტნიორული თანამშრომლობის კუთხითაც ერთ-ერთ საუკეთესო პერიოდი აქვს მას, მაგრამ წყალქვეშა დინება 15 წლის ჩვენამდე რასთან არის დაკავშირებული? ზედმეტ პრინციპულობასთან. Არ უნდა არანაირი ალტერნატიული აზრის, ასფესი აზრის გაზიარება. Რამაც შეიძლება დაძაბოს ძაავ გაჯუტების მომენტი, ეს აი უნდა პრინციპულად თავისი გაიტანოს. აი მას შეიძლება შეუქმნას პრობლემები როგორც სახში ასე სამსახურში. ეს არის მთავარი მისი მუხრუჭი ამ კვირის პირველ ნახევარში. Თუ ამას გაითვალისწინებთ ცოტა მეტი დიპლომატიით მოქმედებს, გაცლებით მეც მეახწევს და ნაკლებ კონფრონტაციის შევა. Meora na chiar că ați luat o magram. Jazz aruci, vise în rota un sim. Magalia, jamtelia, radia, șromisunaria, nehla, unde am ușa utes neșani, tu zam, bevri, cargi, de realizații, șase, le bubă, zleva, da, absolut, rad, zustat mușa, da, zustat eci zraunde. Magram, meora, zedmete, principe, auruba, gada suli, si giute și tavare, heli și mșeli, pactori bine. La ce hebe, ha, sastori, zodia, costnești, da, urle, sastori, zam, bevri, s-a interesul proiecte, bechnevat, la ce și ahali proiecte, bechel, bachal, tanul, și mumba, și aia, s-a interesul idee, biscan, hursel, bechel, s-a levo, bechel, perichi. Magram, gaitualist, ne-a tramodrovat, hovel, driuri, da, zog, germist, tu tot auți nobi, sakmis, ga, ca te vezi, nașe, și elba, datges. Rama, ce elba, discomfortul e situația, și eu, knas, hovrba, și tramistism, zadarari. Amis garda, matulos, mașii ambiție. Aia este armă, taură, misie, asta e cuat, a creat și el pactul, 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 a creat și რომ მათი თანადგომა იქნება მისი შემდგომი განვითარებისთვის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი. Რა შეეხება მორიელს, ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ნიშანია. Ქარიზმატული, ძალიან მიმზიდველი, ძალიან ლიდერული, ორგანიზატორული მონაცემების მატარებელი, და მძაფრი ინტუიციით ამ პერიოდში, ანუ წარმატების შანსი აქვს მორიელს თითქმის ყველა სფეროში არნახულად მაღალი. Მაგრამ წყალქვეშა დინებები 15 წლის ჩვენამდე რა შეუშლის ხელს? Ვერიტანს, ვერანაერ კრიტიკას. Amaze შეიძლება მისცეს ძალიან მძაფრ ემოციურ რეაქციებს, რაც კონფრონტაციაში გადავა. Ეს ერთი. მეორე, ისევ 15 წლის ჩვენამდე შეიძლება მის ცხოვრებაში შემოვიდნენ ახალი პარტნიორები, ახალი ნაცნობები, რომელიც მაგალითად მოიტანენ რაღაც ახალ კრეატიულ იდეებს. Და ამას შეიძლება რადიკალური ცვლილებები გამოიწვიოს მის ცხოვრებაში. Აი ეს შეიძლება გახდეს მასსა და ძველ პარტნიორებს შორის კონფრონტაციის საბაბი. Იმიტომ რომ მას უნდა ეს სიახლეები, მოწოს რაღაც ახალი, ახთვანებულია, აი ამ ძველ პარტნიორებს არ უნდათ, იმიტომ რომ ისინი გზნობენ, რომ ამით კარგავენ ამ პიროვნებას და შეიძლება გახდეს მერე დაშორების ერთ-ერთი მიზეზი. ამიტომ პირველ ნახევარში კვირისა, მორიელებმა მაქსიმუმად თხილად იმოქმედეთ, რომ ძველი პარტნიორებიც არ დაკარგოთ. Და მერე ისე არ მოხდეს, რომ ახლებთან შეიქმნას რაღაც სირთულეები ძველებიდან გამომდინარე თუნდაც, ხო? Ანუ რაღაც ახალი იდეა, პროექტია კი ბატონო, მაგრამ ისე გააკეთეთ, რომ ძველი პარტნიორები არ განაცხადოთ. Ეს უკეთესი იქნება სხვანაირად. Თუ კონფრონტაცია შედგა, ეს მოგიშლით ნერვულ სისტემას და რა გამოიწვევს კონფლიქტებს, რის გამოც ძალიან კარგი ეს კვირა წყალში გადაიყრება. Რა შეეხება შილდოსანს, მთავარი პრობლემა შილდოსნისა 15 წლის ჩვენამდე არის რა? უკომპრომისობა და კრიტიკულობა. Ძალიან კრიტიკულია, უკომპრომისო, არანაირ დიპლომატიაზე არ მედის და თან სარკასტული გამოთქმების დიდოსტატი. Თან ენერგოტონუსი დაბალი აქვს. აი ხშირად არ ესმის ამ ნიშანს რა, რომ როდესაც ენერგოტონუსი აქვს დაბალი, იმუნიტეტი დაბალი და ფსიქოემოციურად არასტაბილურია, გადაღლა ამ დროს ზედმეტი არ შეიძლება. Თუ ის გადაიღალა, საკუთარ თავს ზედმეტი აიღო, ვიდრე შეუძლია მის ორგანოს ამ დროს, ნერვული სისტემა სუსტდება და ნერვული სისტემის დასუსტება იწვევს სწორედ ამ უკომპრომისობას, ზედმეტ კრიტიკულობას, სარკასტულ გამოთქმებს, რომელიც მერე იწვევს დამატებით კონფლიქტებს. ამიტომ ზომიერად იმუშაოს, ზომიერად იმოქმედოს და ამ სამ ნეგატიურ თვისებას განსაკუთრებული კონტროლი დაუწესოს კვირის პირველ ნახევარში. Მეორე ნახევარში უკვე ასეთი კონტროლი აღარ დაჭირდება. Რატო? ენერგოტონუსის მომატება ამ სისუსტეებს უკვე დაშლის. ნელ-ნელა მეორე ნახევარში კვირისა უფრო მშვიდი გახდება, უფრო აქტიური თან, უფრო დინამიური და აი ეს არ დაჭირდება თავდაცვითი რეაქციების, სარკაზმის და უკომპრომისობის გამოვლენით.
რა შეეხება თხისკას, კარგი პერიოდია მთლიანობაში, წარმოთებული ეს ნიშანი, ორგანიზებული, დისციპლინირებული შოუპოვარი, ძალიან კარგი შესაძლებლობები აქვს მას, მრავალფეროვანი კონტაქტების, შეხვედრების, მოლაპარაკებების კუთხით, შეიძლება ახალი პარტნიორი თანამშრომლობა შეიქმნას, სწავლისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაციის მისაღება, ძალიან აკუფიერია ეს პერიოდი, ამიტომ შეუძლია ძალიან აქტიურად და წარმოთებულად განვლოს. მთავარი პრობლემა აი ხათ 15-მდე რა არის? Moerido zedmet finansur capital dabandebebs da investitsiebs. Ak sheliba ubrod dakargos puli. Qvelo ubrod ka ragatsa iseti iqidos, romet arts gamodgema. Mere an gabuchdeba male. Amitom 15-amde arginda saqidlebs moeshvat, tu mainda mais investitsiebi capital dabandebebs saqidlebi 15 ritsvis mere. Ro es ar gaxtes tavari khelishemsheli faktori mtlianobis sokmot kargi periodistvis. Мерцкулებს რა შეეხება, მერцкулებს აქ ესეთი რაღაც გარკვეული შინაგანი გაურებები, ну, რა კუთხით ცხოვრებაში. ერთი არ ყოტონსი ცოტა დაბალია 15-ამდე, ამიტომ ჯობია უფრო აქტიურები ვიყოთ 15-ის მერე ვიდრე 15-ამდე აქ არ გადავიღალოთ. Და მთავარი არის ფინანსური საკითხი. ფინანსურ სტაბილურობას ბევრად არ დამკდებული მისი ემოციური სტაბილურობა, მაგრამ რა უშლის ამას ხელს? Ушлис ორი გარემოება. Პირველი რომ მას უნდა რაღაცა შეცვალოს სახში. დიზაინის შეცვალოს, რაღაც ახალი შემოიტანოს, შეიძლება ახალი ავეჯი ახლებურად მოაწყოს ეს ფინანსებთან არის დაკავშირებული. ამავდროულად საყოფაცხოვრებო პრობლემები წიჩენენ თავს. Რაც ასე ეთხოს ფინანსურ ხარს. Და ამის შედეგად ეს ნიშანი შეიძლება დარჩეს საერთოდ უფინანსოდ. Რაც მეორე დამატებით ემოციურ გაღზიანებას გამოიწვევს მაშინ და კონფლიქტებს ზოგიერთ შემთხვევაში მათ შორის პარტნიორებთან, ოჯახის წევრებთან. Ამიტომ მოდით ასე ვთქვათ, რომ ცოტა აკონტროლოს საკუთარი ფინანსები. რაღაცაზე უნდა ვარი თქვა სამ პერიოდში, ვიდოდ 15-ის მერე ნელ-ნელა სიტუაცია დაიწყებს ამ კუთხითაც გამოჯობესებას. Და ამიტომ ვეცადოთ, რომ ეხლა აი ამ რამდენიმე დღეში აი ესეთი მოქმედების შედეგად არ დავძაბოთ ურთიერთობა ახლობლებთან და ოჯახის წევრებთან და პარტნიორებთან მიმართებაში. Რა შეიძლება თევზებს, რაც ყველა ყველაზე კრეატიული, ყველაზე წარმატებული, ყველაზე მიმზიდველი ნიშანია, ინტუიციური, საოცრად შემოქმედი, ყველაფერი გამოსდის ახლა ბევრი რა, მაგრამ 15-ამდე აქ ერთი პატარა წყალქვეშა დინება. Ძველი შეცდომები ან დაუსრულებელი საქმეები, ან ძველი ვალდებულებების შეუსრულებელი, აი ახლა შეახსენებენ ამას. Ай дома შეიძლება ცუდად დაძაბოს ურთიერთობები და ემოციურად გააღიზიანოს ეს ნიშანი, მაგრამ თალიანობაში მეორე თუ ეს ტენდენციები ასე ვთქვათ არ წარმოჩინდა წინა პლანზე, თალიანობაში კი რა კარგია. ენერგოტონოსის სიძლიერე და მისი შესაძლებლობები გვაძლევს საშუალებას რომ განსაკუთრებით კვირის მეორე ნახევარში, მაგრამ თალიანობაში კი რა კარგად გავიაროთ, იყოს დასამახსოვრებელი შთაბეჭდილებები თახსოვზე. ამ ნიშანს შეუძლია გამოვლენოს არამარტო ორგანიზატორული მონაცემები, არამედ როგორც მეგობარი, როგორც მეუღლე, სასკვარლო პარტნიორი გნებავთ, ყველაზე კარგი თვისებები წარმოჩინოს ამ პონს დევოს ფრია წარმოთებული. თევზებო, თქვენი დროა, უბრალოდ აი ძველმა ამ შეუსრულებელმა ამბებმა ცოტა შეგეშონ ხელი პირველ ნახევარში. მთლიანობაში კი რა კარგი. ეთილი დიდი მადლობა, ვინც გაფრთხილებულია, ის შეერაგებულია. მოკლე შინაარსი ვიცით, რომ 15-ამდე მაინც ეკონომ რეჟიმში ვართ, ყველაფერს 100-ჯერ ვზომავთ და ერთხელ ვჭრით და შემდეგ უკვე ეგი მუხრუჭიდან ფეხს უკვე გასვაწვებით და მივდივართ. თვარის დაბნელებას და მანამდე ჩვენს იქამდე გვაქვს ყველაზე კარგი პერიოდი. იქამდე კაცო მომავალო შაბათს შევხვდებით ერთმანეთს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის ჩვენ ამ ფორმატში ზუსტად ერთ კვირაში ისევ თქვენთან ვიქნებით.